შევხვდი პატიმარს, ვესაუბრე. ჯანმრთელობის მდგომარეობა აქვს დამაკმაყოფილი, არ უჩივის ჯანმრთელობას, მაგრამ სახეზე აღენიშნება დალურჯებები, დაზიანებები. პატიმარი აცხადებს, რომ ეს გააკეთა ემოციის ფონზე პირადად თვითონ, როცა ეს კადრები ნახა, რაც ტელევიზიით გავიდა, ემოციურად თავი ვურტყი კიდევსო და ამის გამო მაქვს ეს დაზიანებები, რასაც აცხადებს პატიმარი. ანუ მე თვითონ მივიყენეო? რამგომარეობა, ანუ ინფორმაციას იღებენ თუ არა პატიმრები? მას აქვს ტელევიზორი, ყველა უვადო პატიმარი სარგებლობს ტელევიზიით და როგორც ყველა უვადო ისიც სარგებლობს ტელევიზიით და ისიც აცხადებს ასეთ ინფორმაციას, რომ მას არანაირ პრეტენზია არ აქვს და როგორც ადვოკატს გაქვს თუ არა ეჭვი, რომ მასზე განხორციელდა რაიმე ფიზიკური ან ძალადობა? ფიზიკურ ძალადობას ვერ დავადასტურებ, თუმცა ფსიქოლოგიურ ძალას მიგვცნობდებაში. დედა წერს განცხადებას და იცავს ჩვეულებრივ პროცედურებს, რომ ნახოს თავისი შვილი. რა ადგილებზე აღენიშნებოდა, შეგიძლიათ შეგიძლიათ დამშვიდდეთ და ისე მითხრათ თქვენმა ადვოკატმა, რომელმაც ნახა თქვენი შვილი, მის პატიმარი განაცხადა. არ ვიცი, მე აღენიშნება თვალე. ეკა მარტო ეს მითხრა, რომ შენ არ შეგეშინდესო მერიო, რო შეყვალ და შენ შვილს ახლა დაინახავო. აი ესე მითხრა. და რა ხდება, მე უთხარდა, არაფერიო, ხავზეგ დამირეკო. შეიძლება არ იყოს საჭირო. არ ვიცი რა ხდება. ეს კი მითხრა შენ შვილს დაინახავ, არ შეგეშინდესო. მაგარი ნაცემი. აი დაიჩუმდი და არ მან თქვა რომ მაისურია. აუ და არაფერი დაზიანება არ აღენიშნება. დაში შეკრულია, ესა დაბიტულია, როგორ არ არის კაცო, აი წია. ის ქალი გამოიდეს დავანა რო არ წინ დავკებდი. ნახეთ როგორ არის. სახეზე ვერ დაინახო ფრეში, სულ დალურჯებული. ხო, და რა გიქნა თქვენ მაშულმა, რა ურას ახსნა. აი, გოთი უნდა მოგვიტანა, დაგვავიწყდა. რა სამოდა დღეს უნდა მონკლანო? მე რა ვიცი, ეგრე დაურეკა იმ ქალსაც თავის იმას, რომ დღეს უნდა მონკლან დედაო და მართლა მოკლეს და აბა როგორ წავალ აქედან მე? არ წავალ.